ასპინძის მუნიციპალიტეტში კოალიცია ქართული ოცნებიდან გამგებლობისთვის ლევან ცაბაძე იბრძოლებს. ცაბაძე კოალიციამ ოფიციალურად დღეს 5 მაისს წარადგინა. საბუჯომში ხერხდება და ხდება ისეთი კანდიდატების შერჩევა, რომელიც კონკრეტულ რაიონებში არიან საუკეთესოები. ეს კოალიცია ქართულ ოცნებას აქვს ეს ფუფუნება, რომ სწორედ მან შეარჩიო საუკეთესო კანდიდატები და წარუდგინოს ქართულ საზოგადოებას. ლევან ცაბაძე ასპინძის მუნიციპალიტეტის გამგებელია. მან ამ პოსტზე ბესიკ ბექაური შეცვალა. ცაბაძე გამარჯვებაში დარწმუნებულია. რა თქმა უნდა, ველოდები რომ გავიმარჯე. პირდებით მოსახლეობას, რომ ვიმუშავებთ იმ ტკივნეულ საკითხებზე, რომელიც საკითხებიც მოსახლეობას უკვე წლებია აწუხებს. რაღაც ნაწილი უკვე ამ ცირე დროის განმავლობაში მოგვარდა. სტრატეგია რომ ეხა ვერ შევქმნით აქ დიდ ქარხნებს და რაღაცებს, მაგრამ მოვიფიქროთ ისეთი რამე საწარმოები, რომელიც თვით დასაქმების პრობლემას მოხსნის და მის განვითარებას შეუწყობს ხელს. კოალიციამ დღესვე მაჟორიტარობის კანდიდატები დაასახელა. ადგილობრივები ფიქრობენ, რომ მართველმა გუნდმა კარგი კანდიდატები შეარჩია. ღირსეული კანდიდატებია, იმას ფიქრობ, მე მგონი ამ ქვეყანას ეშველა და არავითარი აღარ იქნება ის დარღვევები, ის ეწოლები, რაც ხდებოდა ადრე წლებში. სოფელ 8-დან ვარ ჩვენა, ჩვენ სოფელიდან არის ის, ვინც არის კანდიდატი და ყველანაირად ვაფასებთ, რომ გავიდეს იმანას და იყოს სოფლის თავკაცად.